აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულთა რიცხვი იზრდება მესამე სექტორში. სტატისტიკას საგანგაშოს უწოდებენ და განმარტავენ, რომ ბოლო 4 თვის განმავლობაში 16 ადამიანისათვის ლუდომანია, ანუ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება, სუიციდის მიზეზი გახდა. მესამე სექტორში რეგულაციების გამკაცრების აუცილებლობაზე საუბრობენ. აზარტული თამაშების რეკლამის აკრძალვა და ბავშვების არასრულწლოვნების დაცვა. ამ მიზნით ანდონელიძე აქტიურ კამპანიას იწყებს. მისი თქმით, ეს არის პრობლემა, რომელიც საქართველოს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს აწუხებს და იგი პოლიტიკოსებს აქტიურობისაკენ მოუწოდებს. აზარტულ თამაშებს და მასთან დაკავშირებულ პრობლემებს ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ლექსო მერებაშვილიც ეხმაურება და განმარტავს, რომ ლუდომანიასთან დაკავშირებული პრობლემების აღმოფხვრა მუშაობას საჭიროებს, როგორც ახალგაზრდების ცნობიერების ამაღლების, ისე შესაბამისი რეგულაციებისა და შეზღუდვების დაწესების კუთხით. აზარტული თამაშების არსებობა, რა თქმა უნდა, პრობლემას წარმოადგენს, მაგრამ ამ შემთხვევაში, ანუ ძირითადი პრობლემა არის არასრულწლოვნების ჩართვა ამ სფეროში, ძირითადად ადამიანის თავისუფლებაზე არის დამოკიდებული. ითამაშებს თუ არა კონკრეტული თამაში და ჩაერთვება თუ არა ამა თუ იმ თამაში, შესაბამისად ესე მთლიანად აკრძალვა იმისა, რომ საქართველოში არ იყოს ეს აზარტული თამაშები და დაუშვებელი იყოს, რა თქმა უნდა, არასწორი არის, თუმცა გარკვეული რეგულაციები, რა თქმა უნდა, იყოს. გარდა ამისა, ნუ მოსახლეობის ინფორმირებაც და განათლების დონეც ამ კუთხით უნდა იყოს გაზრდილი, რათა ის სავალალო შედეგები, რომელიც გამოწვეული არის იგივე თვითმკვლელობები და სხვა, ასე ვთქვა, დანაშაულები, რომელიც დაკავშირებულია ლუდომანიასთან, მინიმალურ დონეზე იყოს შემცირებული და მოხდეს ამის პრევენცია. ლექსო მერებაშვილის თქმით, მისთვის სავსებით მისაღებია აზარტულ თამაშებთან დაკავშირებული რეგულაციების დაწესება. იმის გათვალისწინებით, თუ ამ შემთხვევაში არ მოხდება ეგრეთ წოდებული სათამაშო ბიზნესის საქართველოდან გატანა, რაც სამუშაო ადგილების დაკარგვას გამოიწვევს. აზარტულ თამაშებთან დაკავშირებით გარკვეული რეგულაციები დააწესა საქართველოს მთავრობამ, თუმცა ასევე იყო გათვალისწინებული სხვა დამატებითი რეგულაციების განხორციელება, თუმცა აღნიშნული რეგულაციები არ განხორციელდა. რა თქმა უნდა, რეგულაციები ამ სფეროში მისასალმებელია, თუმცა აღნიშნულმა არ უნდა გამოიწვიოს ის, რომ მთლიანად მოხდეს ამ სათამაშო ბიზნესის, ასე ვთქვათ, საქართველოდან გატანა და სხვა სამუშაო ადგილების დაკარგვა ამ კუთხით. გორში გამოკითხული მოქალაქეები დარწმუნებით საუბრობენ აზარტული თამაშების მავნებლობის შესახებ. მათი პოზიცია ასეთია: აზარტული თამაშები ან უნდა იკრძალოს, ან დაწესდეს შეზღუდვები, რაც პრობლემის აღმოფხვრას შეუწყობს ხელს. პრობლემას ფნის ის, რომ აი ჩვენი ახალგაზრდა თაობა ბევრი თავს იკლავს, თავს ვერ აკონტროლებენ თავად ემოციებს, ალბათ ამ თამაშებით. შეზღუდვები, აი ეს კი მეც ძალიან მომხრე ვიქნები მაგ შეზღუდვების. თამაშები საერთოდ აიგრძალოს ინტერნეტში, ყველაზე მეტი შეზღუდვა ეს იქნება ალბათ. უნდა იგრძალოს, აუცილებლად უნდა იგრძალოს. ვიღაცაც იყო ტელევიზორში მაგის შესახებ ალაპარაკი და უნდა, რა ვიცი, ძალიან აღარიბებს ოჯახებსა ძალიან. პირველ რიგში ქალაქის ფსის არის მომნებელი, აი დენის ტოტალიზატორები რომ მომდებული კაზინო შუა ქალაქის ცენტრში როა და პლუს კიდე ჯერლიმიტარული იქიდან დავიწყოთ, რომ არ ვარკო. ეგ არის ყველა თავარი მისის. რა თქმა უნდა, უნდა აიგრძალოს. იმიტომ რომ არ არის კარგეს აზარტული თამაშები, ბევრს ოჯახი დაენგრა. ბევრი ოჯახი დაენგრა მაგის გამო, ბალების გამო. ეს აზარტული თამაშები ნამდვილად, რომ იმიტომ ღმერთი საკრძალულიც არის, სამარტო აი რო შეხედა ცხოვრებას არის, ყველა მშობელი რომელია თანახმარო შვილი აზარტულ თამაშს ავიდეს, მე ჩიტრო ყველა აუცილებლად რომ აი უნდა იკრძალოს, მაგრამ ჩვენ მთავრობას ამას აკრძალავს, ყველგან კაზინოები დეგენია, რა არის ეგა? რო ვერახედავთ ამოდან თვითმკვლელობები რითი მოდის, აგებენ ყველაფერს და მე თავს იკლავენ ხალხი. რა იკრძალოს, ეს ავადმყოფობა. იმიტომ რომ მე ვიყავი ერთ დროს ბავში და ისე მიტაცებდა რომ გავორბოდი, ანა მივდიოდი გავორბოდი რომ ეცამაში. ბაძავენ მითომ ვიღაცამ რაღაცა მოიგო და ამითი მერე სახლებს აგებენ, ცხოვრებას ანგრებენ და ესე და ესე. შეზღუდები კი არა, ეგ თავრობის კანონებზია, ჩემი აზრით, რა ვიცი, ჩემი აზრი ეგეთია, თავრობამ უნდა გადაწყვიტოს ეს, ჩვენ არაფერი ძალა არ აგვაქვს, რომ არ შევზღუდოთ, არ შევამცროთ ეგეთ რაღაც, ეგ კანონის ამბებია. ჩემი აზრით შედეგიანი იქნება შეზღუდები თუ დაწესდება. შეგახსენებთ, რომ ლუდომანიის პრევენციის ცენტრის სტატისტიკის მიხედვით 500 გამოკითხული მოსწავლიდან თითქმის 90% აზარტულ თამაშებზეა დამოკიდებული.